გვიან ღამით დასრულდა აქცია რუსთაველის გამზირზე მომიტინგეები პარლამენტის შენობასთან მსვლელობით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსიდან მივიდნენ. მხოლოდ თავისუფალი არჩევნები უარი რუსულ სპეცოპერაციას ამ ლოზუნგით შეკრებილებმა ახალი საპარლამენტო არჩევნები და აქციებზე დაკავებულების გათავისუფლება მოითხოვეს. ორგანიზატორები თვითმმართველობის არჩევნების მიმართ ბოიკოტში მყოფი პარტიები, სამოქალაქო აქტივისტები, სტუდენტები და აქციების დროს დაკავებული პირების ოჯახის წევრები იყვნენ. მათ შეკრებილებს სიტყვით მიმართეს. ჩვენი ერთიანობა ბოიკოტი ივანიშვილის რუსულ სპეცოპერაციას და წინააღმდეგობის ახალი ტალღა. ეს არის ფორმულა, რომელიც მიგიყვანს გამარჯვებამდე. თქვენ ფიქრობთ, რომ ცოტა ხალხი იყო 35 გრადუს სიცხეში არ დადეგებზე გასულია მთელი დედაქალაქი, თუმცა 10,000-ობით საქართველოს მოქალაქე შეიკრიბა პრინციპულად მტკიცედ იმისთვის, რომ თქვენთვისაც და ანტიდასავლური ძალებისთვისაც, კოლექტიური ჯაყოსთვისაც ეთქვათ, რომ თავარი არის ქვეყნის მომავალი და არა ივანიშვილი, რომელიც მუქრება საქართველოს მოქალაქეს უვიზო მიმოსვლით ევროკავშირის შესაძლებლობის დაკარგვით. უშინდელი აქცია, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო პროევროპული ფლანგის გაძლიერებისთვის, პროტესტის მუხტის გაძლიერებისთვის. ჩვენ რა თქმა უნდა არ ვთმობთ პროტესტის სხვა გამოხატვის ფორმებსაც და ვართ ჩართულები ყველა მიმართულებით, თუმცა გუშინ არ ვყოფილვართ ამ აქციაზე, იქიდან გამომდინარე, რომ მათი ორგანიზატორების მოწოდებები იყოს სრულიად სხვა. 5 მილიონიან ქვეყანაში მოიძებნება ადამიანების რაღაც პატარა ჯგუფი, ვინც მზად არის, რომ გარედან მიღებული დაფინანსების თუ სხვადასხვა ევროპული კამფეტების სანაცვლოდ საკუთარ ქვეყანას უღალატოს და გამოვიდეს იმ მოთხოვნებით, რომელთაც გამოდიან. თუმცა, რა თქმა უნდა, ნამდვილად მიხარია, რომ გუშინ ჩაშლილი აქციის ფონზე ჩვენ დავინახეთ რამდენიმე ასეული ასეთი ადამიანი და არა მეტი, იმიტომ რომ თავად ოპოზიციურ ამომრჩეველსაც კი დარწმუნებული ვარ უღირსად მიაჩნია, რომ ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების მოთხოვნის და შეჩერების შანტაჟის ფონზე უარი თქვას ქართველის იდენტობაზე და დამორჩილდეს იმ მუქარის ენას, რომელიც სამწუხაროდ ევროპოლიტიკოსებისგან მომდინარეობს.